დაბრუნდით ლეო ელოშვილთანეთად, რომელიც ყველა ქალისათვის და მამაკაცისათვის საჭირო, ძალიან საჭირო და მოდურ აქსესუარზე, ჩანთაზე საუბრობს. ლელა, მაინტერესებს, აქ თუ არა მნიშვნელობა ჩანთის შერჩევისას რა გვაცვია? რა თქმა უნდა, აქვს. Ну, იქიდან გამომდინარე, თუ სად მივდივართ, ანუ რისთვის ვიცმევთ, ან რისთვის ვიკავებთ ამ ჩანთას, ანუ ყოველდღიური ტანსაცმელი გვინდა ავერჩიოთ ყოველდღიური ჩანთა, თუ სადმე რაღაც ღონისძიებაზე მივდივართ, ამის რა თქმა უნდა მნიშვნელობა აქვს. მე ვფიქრობ, რომ კლასიკურ ჩანთაზე, ნუ რა თქმა უნდა, ესეთი კლაჩის ტიპის, ან ესეთი პატარა მომცრო ფორმის ჩანთა არის ძალიან აქტუალური და საინტერესო. კლასიკურ ტანსაცმელზე. კლასიკურ ტანსაცმელზე, თუმცა ჯინსის შარვალზე და როგორც მოდაში არის ესეთი არევა, სპორტული მოდის და ესეთი კლასიკური მოდის, ახაც შეგვიძლია აურიოს. აი დღეს შენ როგორ ჩანთა შეგვიკერო? აი ნახოთ, მოდი განახებთ ახლა. ხო, მართლაც. ესე იგი, რა გვაქვს ესე იგი? ესე იგი, შენ ანა დაგეხმარა და ახლა მე ვიქნები შენი ასისტენტი და მოვირგებ. გვაქვს ესეთი ქსოვილი. სასურველია ეს იყოს ესეთი ქსოვილი, რომელიც არ ირღვევა. ესეთ პოლიესტერის ქსოვილი არის. სხვათაშორის ამ ქსოვილს იყენებენ ბოტასის შეკერვის დროს. აი ხა მეხსი კი. გვაქვს ესეთი ფორმის, ოთკუთხედი ფორმის ქსოვილი და ესეთი რამ უნდა გავაკეთოთ? უნდა აღვნიშნოთ ესეთი კუთხეები. ეგრეთ წოდებული ვიტიჩკები, ვიტულები. ვიტულები. როგორც ირაკლი. თითქმის ერთი ზომის, უნდა ვეცადოთ რომ ეს იყოს ერთი ზომის. მოდი მე ახლა თვალით გავაკეთებ, იმიტომ რომ ბევრი დრო არ გვაქვს. აა ესეთ რამ ესეთ კუთხეს გავუკეთებთ. ჩვენ მონიშნულ კუთხეებს, ხო? ერთი კუთხე. დავამაგრებთ ქინძის თავით. აკეთ ანალოგიურად ესე ამ კუთხეს. ხო. შიგნით, ხო? შიგნით ვკეცავთ. შიგნით ვკეცავთ და ვამაგრებთ ქინძის თავით. შემდგომ ჩვენ მაკრატლით აი ამ საკმაოდ სქელი ადგილი, ანუ ესეთი მჭრელი მაკრატელი დაგჭირდება. რო გაიჭრას. ხო, იქნებ ცალცალკე. ცალცალკე ჯობია, მე მგონი, იმიტომ რომ ჯობია წვეტიანი ქსოვილი, ის იყოს მაკრატელი იყოს. ეს გავჭრათ ეს ქსოვილი. აა იმისათვის რომ გავუკეთოთ სახელური, ხო? ხო, რომ გავუკეთოთ სახელური. სახელურიც არის ესეთი დაწნილს. ეს ქსოვილი არა. ეს ქსოვილები. შეიძლება იყოს ტყავიც. ტყავი იქნება არაჩვეულებრივი, იმიტომ საკმაოდ ზვირი სიამოვნებაა ტყავი. ამიტომ არ გირჩევთ რომ თავით გააკეთოთ, ვისაც საშუალება არ გაქვს, ვისაც გაქვს საშუალება, რა თქმა უნდა, ჯობია, უფრო საინტერესო და ფერადი შეიძლება გამოგივიდეთ. მოდი, იცი რა არის? ჯერ ვაკეთებთ ესეთ რამ, ესეთი დეტალები, ეს ქსოვილის და საერთოდ ყველა დეტალი ჩანთისთვის გირჩევთ რომ იყიდოთ ესეთ ნავთლუხის ბაზრობაზე. აჰა. ხო. ა სადაც ხათშერ ძალიან კარგი ტყავი იყიდება. კი, შეიძლება ტყავები შეიძინოთ. მანიკა კიდე იძახა და გრანდე სასაუბრო ცენტრია. იცით რა, ეს არის ჩანთის სამაგრე, ესე კონკრეტული სახელი არა აქვს. მაგრამ ძალიან ლამაზად კეთდება. აი, როგორი არის? აქვს სამი კბილი და ეჭირება. კე, წინდან არის ჩოვლებრივი მრგვალი. ალბათ ფერების მიხედვითაც არის თუ ვერცხლისფერი გვია. ვერცხლისფერიც არის, მუქი ჟანგისფერიც არის. აა, ცოტა ვერ დავა, მაგრამ იმიტომ რომ ძალიან სქელია, ხო, სქელი ქსოვილია. აა, მოდი მანიკა, იცი რა ვქნათ? წესით შეხედე, ეს უნდა იყოს კარგად ამოჭრილი. მოდი მაყურებელს ვაჩვენოთ, იმიტომ რომ ეხა არ გვაქვს ამდენი დრო რომ ეს ყველაფერი კარგად ამოჭრათ. ეს იქნება კარგად ამოჭრილი, რომ ეს დეტალი კარგად დამაგრდეს. შემდეგ უყრით აი ესეთ აი ამ დაწნილ თოქს. რომელიც შეიძლება იყოს ნებისმიერი ფერის, ფერის ფორმის, ესე შეიძლება იყოს ყავის. კი ბატონო. მანიკა, შენ მანამდე თოკის დაწუნა გვასწავლე. იცი რა, ეს დაწნილი არ არის, დაგრეხილი არის ორი ფენა ერთად და შეიძლება იყოს ერთი ფენა კიდევაც. წილი და ჭიანჭველას ნაწარმია. შეფასო წილი და ჭიანჭველა. აი ეს კვანც ვაკეთებთ და კეთდება, შეგვიძლია გავაკეთოთ ბანტი, ან უფრო ჩამოუშვათ და ჩამოვარდნილი იყოს. უკვე ხვდები როგორი საინტერესო ჩანთა. შემდეგ მეორე. ანუ კვანძი აუცილებელია იმისთვის, რომ არ გამოძრეს ეს თოკი და დაიჭიროს კარგად. მანიკა, შეგიძლია შენ მომეხმარო და აი ეს დეტალი აი აქ სადღაც შუაში ამოღრუბნო. ეს? დიახ.
არ გაგიფუჭო. არ გაგიფუჭებ. კი, კი, კი. კარგი. მე ამ დეტალებს შევაერთე. დადო, შენ მე მგონი წლის ბოლოს შეგიძლია რომ ჩვენება გააკეთო აქ სტუდიაში შეგიძლია. იცი რა, საერთაშორისო ეს არის უნიკალური იმ ხრივ რომ არ ვემზადები და ესე ექსპრომ ვაკეთებ მე თქვენს ერთები ვართ რომ წინასწარ მართლა არ ვემზადები და არ ვარჯიშე. აა ხო, ცოტა დროს მოითხოვს და როგორც ჟილეტი გაგვიადვილდა მანიკა აბა. ამოუღრუნე. კი, ძალიან და მეორე მხარესაც თუ შეგიძლია რომ გამეკეთე, ხო? კი ბატონო. მე ასეთი რა. აჰა, ამოღვიძე. აი ესე. მანიკა, როგორ გარჩეულებრივად გამოგდეს, შეიძლება რომ დიზაინერის გინჯისური. ისე ვიღებთ ამ დეტალს. აი ესე უკან ორი დეტალისგან შედგება ეს რამ. ვიტულა. ვიტულა. ვიტიჩკა იგივე ვიტულა. ვამაგრებთ ამასაც, მეორე მხარესაც შევიწერო. მოდი, ამას მე ვიფარები შენიქით. კა, მე გავუკეთე ფაქტს. ესეც, იცი რა, ზუსტად 11-ის პირის. ხო, უნდა იყოს, მე მგონი გავაფრთხილე. არა უშავს. გამოვა ესეთი განსხვავებული ფორმა. და არა სტანდარტული იქნებოდა ასიმეტრიული. ხო. ეს მე მგონი გაზაფხული, ზაფხული სეზონისთვის გამოგვადგება, ხო ეს? იცი რა, ზამთრისთვისაც შეიძლება, ვთქვათ, მივდივართ სუროაზე. და გვინდა ესეთი ცოტა სპორტული ჩანთა დავიჭიროთ შე ან რამეს ვარჯიშზე. მე მგონი სპორტულზე უფრო ელეგანტური გამოგივიდა, ეხა რასაც ხედავ მე. მოდი, აბა რა გამო, მეც არ ვიცი, სხვათა შორის საბოლოო ჯამში რა გამოვა. იმიტომ რომ ყველა მოვინდა, მე ამის გაკეთება ვერ ვაკეთე. ექსპერიმენტს აწარმოებთ ესე იგი. კი, ეს არის ექსპერიმენტი. ძალიან ცოტადრო დაგვრჩა და იმედია მოვასწრებთ რომ უბრალოდ ვანახოთ. კარგი. თუ ვერ მოვასწრებთ საინფორმაციოს შემდეგ ვანახებთ ჩვენს მაყურებელს. მე მგონი ვასწრებთ. მე მგონი ასწრებთ და მე მგონი. უნდა გავუყაროთ შემდეგ თოკი. ანუ მეორე მხარესაც იგივეს ვაკეთებთ, ხო? კი. იცი რა, მაინც ვერ ვასწრებთ. სამწუხაროდ საინფორმაციო გამოშვების დრო არის, მაგრამ აუცილებლად ვანახებთ ჩვენს მაყურებელს. კარგი, მე შექმნილ დასრულებულ ვარიანტს. კი, ნელა დაგვიტოვებს ამ ყველაფერს. სამწუხაროდ ვერ მოვასწრებთ, მაგრამ გაჩვენებთ შემდგომ. არა, მოვასწრებთ, ჩვენ მოვასწრებთ საინფორმაციო გამოშვების დროს. მოკლედ მაესტროს ეთერში საინფორმაციო დროს ჩვენ დაგიბრუნდებით არ გადართოთ. დაუბრუნდით პირდაპირ ეთერში, ალბათ ვინც გვიყურებდა ნახა რომ ვამზადებდით ჩანთას ვაკეთ. კერავდით, მაგრამ შეკერვა არ ქვია ამის, იმიტომ რომ არ გამოგვიყენები არც ნემსი და ძაფი და არც მსგავსი ნივთები, უბრალოდ ჰქონდა 4-კუთხედი ფორმის პოლიეთინის ნაჭერი. პოლიეთინის. ხო, ეგრე პოლიეთერი. კი. არა, პოლიეთინი მითხრა ლელა, იმიტომ რომ სამჯერ პოლიეთილენს გეტყოდა. კარგი, რა მნიშვნელობა? ნაჭერი 4-კუთხედი, არა, თქოშობა არ გამკიცხოთ ამის გამო თუ შემეშალა. აუ, ირაკლი მასთან. ასეთქო, ამ ნაჭერსა და ბოტასებიც იკერება. კი, ამ ნაჭერსგან იკერება ბოტასებიც, თუმცა თუ ეს ნაჭერი არ გაქვს, შეიძლება ნებისმიერი 4-კუთხედი ფორმის ნაჭრით შეიკეროს მსგავსი ტიპის ჩანთა. უბრალოდ კუთხეებში გადავკეცეთ ესე 4 მაგათ, გავხრიტეთ და გამოვიყენეთ აი ესეთი ფორმის ვიტიჩკა, იგივე ვიტულა, როგორც ირაკლი იტყოდა, რომელიც იყიდება ნებისმიერ ბაზრობაზე, თუმცა ნაჭერი და მსგავსი რაღაცები სასურველია შეიძინოთ ნავთლუხის ბაზრობაზე, რადგან იქ უფრო იაფია და არ დაგეზოგებათ, არ დაგეხარჯებათ ვერ უფული და დაგეზოგებათ. შემდეგ ეს არის ჩეულებრივი, არ ვიცი რა ქვია ამას, უბრალოდ ეს გადა გრეხილი არის, ხო? თოკი არის ალბათ, ხო, ბაწარი არა. თოკი არის, თუმცა შეგიძლიათ გამოიყენოთ ყავით და შეიძლება უფრო ლამაზიც კი გამოვიდეთ. ეხლა არაფერი არ დევს ამ ჩანთაში, რო შეივსება, ბევრად ლამაზი იქნება და მართლა ძალიან კარგია. მე ვამბობ, რომ შეიძლება საზღვაოც კი არის. ესეთი გამჭირვალე ზღვის ჩანთა. თუმცა შეიძლება უნდა, ხო? განა, ხო? მართლა მაინტერესებს. კი, როგორ არ შეიძლება? ორი ბლოკი გიგულეთ. აი, შენ ეს დაათვარელი მანამდე.